სად იყო საია მაშინ, როცა 3500 კაცი იდგა ოთარხარ ჩილავას წარგენაზე, ჩამოსული იყო ეროვნული ფორუმის ლიდერები და ირაკლი ხახუბიას დიდ ბანერს აკრავდნენ ხალხში და დიდი საავტომობილო მანქანები ცდილობდა საპატრულო პოლიცია ადამიანების შევიწროებას და ქუჩიდან გადაყვანას. რატო არ გააკეთეს რეაქცია? ასევე თუ ბავშვები შეიკრიბა და მთელი ფოთის ახალგაზრდობა თლიანად უჭერს ხარს ოთარხარ ჩილავაძეს, ყველამ ძალიან კარგად იცის, ეროვნულ ფორუმზე ოთარხარ ჩილავაძეს არჩევნები მოგებული აქვს და ხელისუფლება, როგორც ვატყობ, საიასთან ერთად ცდილობს ბინძური ტალახების შემსვიმართ სროლას. მაგრამ ადამიანებმა თუ ერთმანეთი შეღებეს, ერთი ნათელი დღე ბავშვებმა ერთმანეთს აჩუქეს, მე რა ფული დაურიგე ბავშვებს, რომ ერთმანეთი შეღებათ? რა სისულელეა, კომენტარისგანაც მეცინება რა.